Ზონაშიმო გცა სოფელ დიცის სასაფლაო და მიწის ნაკვეთები მწვანე ღობეების საცხოვრებელ სახლებსაც უახლოვდება. განსაკუთრებულ საფრთხეზე საუბრობს ადგილობრივი ილია ბერუაშვილი, რომელიც 91 წლის დედასთან ერთად ამ კრძალავ აბრესთან ცხოვრობს. იქით მე გცა ერთი 70 მიასეთი. 70 მიასეთი მე გცა. აი აქ ჩვენი ბაღის თავში არის სტრაფარეტი გაკეთებული. მართო ხრაცები არის გაკეთებული. დევრი ვიბრძოლეთ მაგიკული თვინა და ერთი 20 ჰექტარი მაინც დავიტოვეთ. ჩვენი კი არა, მაგრამ სხვებისაცა. დაუთმო ჩვილო, არ დაუთმო. არც ერთ კალ მიწას არ დაუთმო. თქვენო სასწოსკო მნიშვნელოვანია სხვადასხვა. ეს ჩემი ფუძია, ჩემი მამულია, ჩემი სამშობლოა, ჩემი მიწა-წყალია, ჩემი სახლია, ჩემი კარია, ჩემი ბაღია, შემოსავალია. წინაპართა სასაფლაო, ბაღები, რა ვიცი, ყველაფერი აქ. ჩემი ღობის გაგრძელება ეს სადაც ნიშანი ის მოთხლართები მან დაღარ გაუბიათ იქით გააბის. მაგრამ ნიშანია იმის, ჩემი ღობის კით აღარ შემიძლებს. კი არა, შეღობეს მე აიღეს. ერ შემოუარეს სასაფლაოს, მაგრამ სასაფლაოსთან მისასვლელზე გადაგვიკეტეს და ამას ვაპროტესტ. ვეში, ვეში, ვეში. მეცი შევიდნენ მეთქი დაუკეტო და მე საღამოთი წავიდო. აი იქიდან მოდიოდნენ ათნი ავტომატებით. ზოგი ახლა ზდაროვი იყო, მაგრამ ბავშვებიც კი ყავდათ, აი ბრო ავტომატით ძლივას დასთრემდა, ფეხებში დასთრევდა რა. მოდა მე გაისახნეს, მიჰკრეს ავტომატის ლულა იმას. არებსად გააღეს და შევიდნენ და სუეს ესე დაყარეს. წაიღეს ლოგინი, თუ რამე მეეწონათ, ყველაფერი წაიღეს. დროხები წაიყვანეს, ღორები, ქათმები, აი ესე ჩემთვალწი ინდოვლები დაკლეს და გაპუტეს ესე, კი არ გაპუტეს, ხო ვერ გაპუტანდნენ და აი ესე გაუჭრეს კანი და ესე გადააძრეს და ისე წაიღეს. რამე გამათენებინეს აი ამ კრანთან, არ გამანძრინეს. არც სახში შემიშვეს არც. მე კითხებდნენ, აგძე მალადიოშ, აგძე მალადიოშ. და მე ვთხარი, რა მალადიოში მეთქი, მე ვთხარი, გადამიგდეს აი ქა მეთქი, აი ალაგირში მეთქი. თელი ჩვევეძებდი და მე ის გულახმეტოვი დაგვეხმარა, რომ ჩამოგვესვენებინა. ლიახვის პირზე დააგდეს. დინარის პირს. მეხვეწა ჩემი შვილი, წამოდიო დედაო და არამეთქი მე ვთხარი, არ წავა, არ მიდიოდა ესეც და მე ვთხარი, წადი მეთქი შენა რო შენ მაინც გადარჩი ცოცხალი, ის მამიკლეს მეთქი, ეხლა შენც ისა და როგორც იყო დიდი ხვეწნის მერე წავიდა.
გავყურე ხოლმე და მეშინია ხოლმე ბიჭი რო არის იქ. აბაშირო რო იძახიან ესეო ისე. აი თვალით ნახონ რა რამდგომარეობაშია.